თუთია და სელენი. ალბათ უკვე გსმენიათ მათ შესახებ, მე კი მინდა რომ წარმოგიდგინოთ Greenway-ის მიერ წარმოებული ახალი თაობის ფორმულა მინერალების ყველაზე თანამედროვე და უსაფრთხო ფორმებში ორგანიზმის მიერ მათი ადვილად შეთვისებისთვის. თუთიისა და სელენის კომბინაცია ხასიათდება სინერგეტიკული ეფექტით. მამაკაცებს უზრუნველყოფს ძლიერი ვირუსების საწინააღმდეგო დაცვით და ხელს უწყობს ტესტოსტერონის გამომუშავებას, გაუმჯობესებას სექსუალური აქტივობის გასაზრდელად. ხოლო ქალებს იცავს ნაადრევი დაბერებისაგან უჯრედების დონეზე და უზრუნველყოფს ფერტილობის ზრდას. ესე იგი, ეხლა რა შემადგენლობის მატარებელია იგი? ჩვენ ვხედავთ, რომ მასში არის მოთავსებული 30 აბი. გამოიყენება დღეში ერთი ცალი, შეიცავს თუთიას 24 მილიგრამს და სელენს 50 მილიგრამს. ჭამის დროს უნდა მიიღოთ ერთი თვის განმავლობაში. საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გაზარდოთ ხანგრძლივობა. ხოლო მისი ფასი სულ რაღაც 13 ლარი და 10 თეთრია. მოკლედ, დარჩით ჯანმრთელი Greenway-ის ნატურალურ მცენარეულ პროდუქტებთან ერთად. ეს კი ჩვენი საამაყო ახალი ბიოდანამატია. შეიძინეთ თუთია და სელენის იდეალური კომბინაცია ჩვენთან.